Kudiashvilis Moidnis rehabilitatsiis protsessi istoriuli shenobebis sardapebshi arkeologebi dzveli Tbilisis chovrebis detalebs gadaatsqnen. Specialistema randomime aghmochena gaaketes. Sardapebidan mitsis gatanis shemdeg sakhlebis is natsilebi gamochta romlebsats Tbiliselebi saukuneebis cin qovel dghiurad iqenebden. Liza Tsisishvili gvertoba detalebit pirdapir etebshi. Liza saintereso konkretuad ra aghmochenebi gaaketes arkeologebma da rogor gagzeldeba akhla mati mushaoba. Ки намдуат ძალიან საინტერესო აღმოჩენებთან გვაქვს საქმე. ჩვენ დილიდან ვმუშაობთ მე და ჩემი ოპერატორი და დავდივართ სარდაბ და სპეციალისტების, არქეოლოგების დახმარებით მივაკვლიეთ ძალიან საინტერესო აღმოჩენებს, რომელიც მუშაობის მიმდინარეობისას იქნა აღმოჩენილი აქ. მათ შორის გამორჩეულია ორი თონე, რომელიც შუა საუკუნეებით თარიღდება და ნიშნავს იმას, რომ აქ ძალიან ადრე იწყება სარდაფებში ცხოვრება. უკვე არქეოლოგები თანხმდებიან იმაზე, რომ ეს არის ერთგვარი ქალაქი მიწისქვეშ, რომელიც აერთიანებს დაახლოებით ხუთ მაგალითად ქვევრს, ღვინის ქვევრს ამ დროისთვის, ასევე ორ თონის, როგორც გითხარით და ძალიან ბევრი თიხის ჭურჭელის ფრაგმენტებს, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ნაგებობებში ცხოვრება მიწისქვეშ ბევრად უფრო ადრე დაიწყო, ვიდრე ეს მანამდე ვინმეს ჰქონდა წარმოდგენილი, მათ შორის სპეციალისტებსაც. ამ თვალსაზრისით ეს სამუშაოები ძალიან საინტერესო ფაზაში შედის. ჩვენ ვიცით, რომ 30-ზე მეტი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ფიზიკური სამუშაოები უკვე ადგილზე მდებარე ტერიტორიაზე, თუმცა ამ ფიზიკურ სამუშაოებს წინ უძღოდა ძალიან საინტერესო სამუშაოები, კვლევითი სამუშაოები და პროექტის შედგენა თითოეულ მნიშვნელოვან და ღირებულ შენობაზე. ახლა კი ვამახვილებთ თქვენს ყურადღებას სწორედ იმ სარდაფებზე, რომელიც ჩვენ დილიდან დავათვალიერეთ და ვესაუბრეთ ასევე სპეციალისტებს, არქეოლოგებს, რომლებიც ამბობენ, რომ ეს საკითხი ესე არ დამთავრდება და აღმოჩენების გაკეთება კიდევ გრძელდება და კიდევ არ ვიცით რა ამოვა მიწის ფენებიდან იმის გარდა, რაც უკვე აღმოჩენილია ტერიტორიაზე. შეიძლება ითქვას, რომ ეს თონე, ესე ბრწყალებში რო ვთქვათ, არის პირველი მერცხალი აი ამ გუდიაშვილზე, რომელიც გამოჩნდა რაღაცა სიძველე. ამა გამოიწვია საკმაოდ ესეთი, აი რასაც თქვენ იძახეთ, ყველა ამ თონეზე საუბრობდა. ეს ალბათ იმაზე საუბრობს კიდევ ერთხელ, რაც კიდევ რამდენჯერმე დამტკიცდა სხვა სარდაფებში, რომ ამ ეს ქალაქი ფაქტიურად ერთი ქალაქი არის მიწის ქვეშ. ახალი არ არის ის, რომ სარდაფები უფრო გვიანდელი, უფრო ადრინდელი პერიოდისაა, ვიდრე გვიანდელი შენობები. ამისთვის ჩვენ ვიყავით მზად. პირველივე შემთხვევაზე ჩვენ მივმართეთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს, გაუფრთხილეთ ხელშეკრულება. რაც შეეხება სპეციალისტებს, მათი უშუალო წარმომადგენლების დახმარებით ხდება ამ ფაქტების, ამ არქეოლოგიური ფენების მოსუფთავება. ამ ეტაპზე თვითონ რეაბილიტაციის პროცესი სარდაფების გაწმენდას და მოსუფთავებას გულისხმობს. ამ პროცესში აღმოჩენილი ყველა არტეფაქტი თუ ყველა კონკრეტული მასალა თუ ნაგებობა აუცილებლად იქნება შენარჩუნებული მისი ღირებულებიდან გამომდინარე. თქვენ თავად ნახეთ და კადრებში ალბათ კარგად ჩანდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი და საინტერესო ფაზაში შევიდა აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები. ამ პროექტში ჩართულია ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტი, არქიტექტორები, ხელოვნებათმცოდნეები, რესტავრატორები და არქეოლოგები და მიდის ერთგვარი მონიტორინგი იმ პროცესებისა, რომელიც ყოველდღიურად მიმდინარეობს მოედანზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და პრინციპული საკითხი ამ რეაბილიტაციის ძალიან მაღალ დონეზე ჩატარება, როგორც ქალაქის მთავრობის ისევე მთელი მოსახლეობისთვის. ჩვენ ვიცით, რომ ამ რეაბილიტაციის დაწყებას წინ უძღოდა ძალიან ბევრი სკეპტიკური აზრი და მოსაზრება იმის შესახებ, საერთოდ ღირდა თუ არა იმაზე ლაპარაკი, დავიწყოთ თუ არა აქ ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი სარდაფებისა და ასე ვთქვათ შენობების რეაბილიტაცია. თუმცა დღეს ყველა სპეციალისტი თანხდება იმაზე, რომ აუცილებელი იყო იმისთვის ამ ძალიან ისტორიული პროექტის დაწყება, რომ შეგვენარჩუნებინა ის, რაც ჩვენ ქალაქს შემორჩენილი ჰქონდა ამ დრომდე და დაგვეწყო იმაზე ფიქრი, რომ რაც შეიძლება მაღალი ხარისხის და ავთენტური იყოს ეს მიმდებარე ტერიტორია და ისტორიული ნაწილი დედაქალაქისა, რომელიც 2019 წლიდან სამუშაოების დასრულებისთანავე თავისთავად აუცილებლად გახდება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირსშესანიშნავი ადგილი და ტურისტული ცენტრი, როგორც მოქალაქეებისთვის, ისევე ქალაქის სტუმრებისთვის. მადლობა ლიზა. ლიზა ციციშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.